Քաղաքնաշի მიმდინარე მოვლენების პარალელურად კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები ევროპარლამენტში შეხვედრებს განაგრძობენ. დღეისათვის ევროპარლამენტში საქართველოს საკითხზე დებატები და საპარლამენტო მოსმენა იგეგმება. Მე მინდა იმედი გამოვთქვა, რომ დღეს ეს დებატები იქნება ღირებული იმისთვის, რომ საქართველოს არსებულ პრობლემებზე გამახვილდეს ყურადღება და პრობლემების მოგვარებაზე ორიენტირებული მოქმედებები დაიწყოს. კოალიცია ქართული ოცნება ხვდება ევროპარლამენტის პრაქტიკულად ყველა წარმოდგენილი ძალის ლიდერებს. გვაქვს ჩვენ აბსოლუტური წმუნება იმისა, რომ ევროპარლამენტში, ისევე როგორც ევროკავშირის სხვა სტრუქტურებში არის ღმარწმენა იმისათვის, რომ მიხეილ სააკაშვილმა თავისი ვადის დასრულების შემდეგ მან უნდა ის უნდა წავიდეს პოლიტიკიდან.